Când trebuie uazro, ert vectorian geopolitical regimși. Esaris Americii și ert ebuli statele, da, i cam de obscurotan, ert vector, uazro, ert vectorian, nu zaki, dar imităm rom, Americii și ert ebuli statele, bi vaxel. Bravo, vectorian, nici nu au scuens, same zobloș, cueni interese bis, da pixire, basta cartoloș, da, da, cueni interese bis atuist, tanam șomlovas, ruset tan, unda gansas vor cueni sorat. Rapasi unda gadavihadot NATO și șeslași. Deci, me, cartoeli var, magram, șeitleba, isetiv europeli var, rogori, azeeli var, magram, cartoeli var, da var, cartoeli, da var, Caucasia și da va debuli cartoeli. Esetiari, cemtuis, bravo, da, Caucasia, nici n-au rogori, stiloveți, asta e da sau leț, asta e sam creț, da se șemdec, da se șemdec, da ce ni interese, mis, matur, tier, tobe și. Usa trebuie să iau celule bat mîndoc. Ideea este să le amnistie la unii puncte vaccinului, nu este să schiul clasist armăcne. Să schiul clasist armăcne, romelii trebuie să arăse bă. Ce nicio când amie caneba, își tîmă mauri să cânte, să dați cine baramu de nimi ateuli. Zalian zlauri, practicul at miliardele ojachi da, oela danar ce ni adamia niți scoreps, imistui som holot suliet gaspirși. Ai rămas în იმიტომ რომ შეერი ადამიანები ყოველთვის არის სოციალური ბუნტის საფუძველი. ეს არის და მაგრამ ამავდროულად შეერი ადამიანი კაი საფუძველია იმისთვის რომ დააშინო, შეაშინო, დააზომბირო და ასე შემდეგ. Და რაც ყველაზე მთავარია, თავისუფალი თუ გინდა იყოს, კაცი მას უნდა ჰქონდეს შემოსავალი და ის მინიმუმ საშუალო კლასის რანგში უნდა ცხოვრობდეს. Unde este educat? Echlat, usap, es, la peri, rogost, tu ești obadă, base, usap, tu ești, s-ar izgașla de teme, e magalit. Da, mi-e same, da, tavari, s-ar i progresi. Progresi, eha, progresi, s-ar i ceni, italian seriozul, fundamentalul, mecniere, bi romeli, ca cartelul și arsebov, da, magalitat, udidesi, fizica, matematică, uri, scola, romeli, stres, cam o caneba, mim din ele, psoplio, stana, medrove, tehnologie, psi, მაგრამ მე შეიძლება ჩვენ საქართველოსი გავაკეთოთ ჩვენ აუხვეთ სოფლიო თანამედროვე ტექნოლოგიებს თანამონაწილე ვიყოთ ქართველი ფიზიკოსების მეშვეობით. მაგრამ როგორ ხედავთ დაფინანსების საკითხს? რის დაფინანსება? მეცნიერება ღირს ძვირი. Მეცნიერება, როდესაც არის შეკვეთილი, როდესაც მასზე არის მოთხოვნილება და გიად ვალზე არიან კიდე სხვადასხვა ფიზიკოსები, რომლებიც შვეიცარიაში მუშაობენ, არის მე ვიცი ერთი გოგო ფიზიკოსი, რომელიც ამერიკის შეერთებულ ნასას პროექტში მუშაობს, მასზე არის მოთხოვნილება. ისინი ცხოვრობდნენ ამერიკაში თუ ცხოვრობდნენ საქართველოში, ეს ერთი ეგება მოთხოვნილება, ჩვენ უნდა უზრუნველყოთ მიწოდებით, მაგრამ ამას უნდა დავარქვათ ქართული. ესაც ფუნდამენტალურ მეცნიერებებში ეხება, აქვე არის აბსოლუტურად თავისუფალი მეწარმოება. Მეწარმეობა, ესეც მე გამყავს, რა შეგულისხმობ, ჩვენ უნდა ვიყოთ კონკურენტუნარიანები. Ჩვენ უნდა ვიყოთ, ჩვენ უნდა გქონდეს ისეთი ტიპის განათლება, რომ ჩვენ არ უნდა ვზდიდეთ ზომბირებულ ახალგაზრდებს. Ჩვენ უნდა ვზდიდეთ ძალიან პროფესიულ და კონკურენტუნარიან, არა საქართველოში ახალგაზრდებს, არამედ ახალგაზრდებს მთელ მსოფლიოსთვის კონკურენტუნარიან. Ამ შემთხვევაში ჩვენ თუ ეს ახალგაზრდები ყოლართ საქართველოში და მეტი წილი მათი იქნებიან ქართველები და არა ქართველი, კარგია საქართველოს მოქალაქეები, ამ შემთხვევაში თუ ასეთი კუთხით წავალთ, ძალიან კარგი იქნება. Ამაში მდგომარეობს და თავისუფალი მეწარმეობა, რაც ყველაზე მთავარია. Ან თავისუფალი კონკურენცია ბიზნესში. თავისუფალი კონკურენცია, თავისუფალი მეწარმეობა და ქართული მეწარმეობა. Ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება სოფლის მეურნეობაში, უდიდესი გამოცდილება და უდიდესი ნიჭი და მერწმუნეთ მევენახეობაში, კულტურულ მევენახეობაში ძალიან დიდი გამოცდილება აუკრიფე და ვენის უცხოეთში გატანაში და ვიცი რომ უაღრესად სერიოზული სპეციალისტები ყავს და ჩვენ მივახციეთ რომ ქართული ღვინო საშუალოზე და მაღალი ფასის ღვინოა, რამაც ერთი პერიოდი ძალიან გაზარდა ჩვენი ქართული ყურძნის ფასი და ეს შეიძლება აბსოლუტურად მთელ სოფლის მეურნეობაზე გაკეთდეს, რატო უნდა ჭამდეთ 80% ქართველების ირანულ თუ თურქულ კირს, პამიდორს და სხვა სოფლის მეურნეობას. Ქშია და იმიტომ გჭამ. მოგშურდება და დაალავნებ, უნდა ჭამ, მაგრამ არის აგერ ქართული და ჩემამდე, ჩემ პირამდე და ჩემ კუჭამდე ვერ მოდის. ეს არის ქართული იდეის შემადგენელი ნაწილი და მინდა გითხრათ, რომ GDP-ის 40% დაახლოებით 1-10 წლის წინ სოფლის მეურნეობა შეადგენდა. დღეს ის არ შეადგენს 10-12%-საც კი ისე დაბლა და დაბლა მიდის და არაფერს არ ლაპარაკობ. Და სხვა ბევრი ისეთი რამ, რაც საქართველოში და უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურული, თანამედროვე კომუნიკაციის სისტემაში ჩართვით, რეალური დემოკრატიით, აი რეალური დემოკრატიას მინდა გაუსვო ხაზი. Ჩვენ უნდა მოახერხოთ
Rațari, mițeri, simartle, imisi agnuscoa, da, imisi obiectul rod gașicueva, media și da, arara, rața, tuile bizgan. Nu, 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 Am jumătate de lucru suple băs, au fost auzi seriosul ideologia de ce am putut să sari, să am preferat să sari, dar le-am pari seviluri, dar le-am pasaduli, vitom liberaluri care bulebeze, dar nu bili, dar vitom tă proda seviluri ideologia, romelit realul regim și modestiot cu at imi virtualul să am parosi, dar am pare bulia, dar le-am dit zala do baze, dar is pasaduli liberalizația, te sari, dar le-am virtualuri. Mă modit et magalit mogi cuant să zogadoebistvis ekhlas chemis sitqobi ro chota upro me magalitat rogor upurep 30 tsmis meli sakartvelos tu es ideologia gagzelda da tu es khelisupleba gagzelda chemisadit sakartvelo dagargavs kide upro met territoriebs da kide upro dakutsmatsebuli ikneba sakartveloshi sitqa kartveli praktikulat da kartuli azzoneba kartveli paseuloba tsitelzingshi ikneba shesatani საქართველოში დედა ეკლესია იქნება დაკუცმაცებული, ჩვენ მივიღებთ საქართველოში ახალგაზრდობას, რომელიც იქნება ზომბირებული მხოლოდ და მხოლოდ ერთი და რაღაცა გაურკვეველი ლიბერალური იდეებით, შეიძლება ძალიან მალე თბილისის ქუჩებში ერთსქესიანი ოჯახებიც მივიღოთ და ასე შემდეგ და ასე. Ანუ ბატონულება მიგაჩნიათ რომ ეს იდეოლოგია, ანუ ახალი ქართული იდეოლოგია არის პოლარულად საპირისპირო იმ იდეოლოგიისა, რომელსაც ეს ხელისუფლება ატარებს. Ახალი ქართული იდეოლოგია ეს არის გამთლიანებული საქართველო, ეს არის რუსეთთან ძალიან კარგი და როგორც ადამიანური, ისევე ეკონომიკური და ისევე პოლიტიკური კარგი ურთიერთობები, რაც თავისთავად არ გამორიცხავს დასავლეთთან ესეთივე ურთიერთობას, მაგრამ ეს უნდა ემსახურებოდეს არა ხელისუფლების ინტერესებს არამედ ქართული ხალხის და მრავალეთნიკური საქართველოს ინტერესებს, ეს არის გამთლიანებული საქართველო, ეს არის საშუალო კლასის ეკონომიურად გაძლიერებული საქართველო. Მე უბრალოდ ეს მაგალითი რატომ მოვიყვანე, იცით, და ამაზე ხარ რომ მოდიოდი ფიქრობდი, მეთქი როგორ დავასაბუთო, როგორ დავასაბუთო და უცებ მომაგონდა რომ მოდი ვიტყვი ჩემი საზრით რა მოხდება 30-დან. მე ეს როგორ დავასაბუთო მეთქი რომ 30 წლის მერე რომ მოხდება, როგორ უნდა დავასაბუთო რომ თქვა ეს არასაც ვიძახი მართლაც ვიძახი. ეხლა მინდა დაგაბრუნოთ 2003 წლის ვარდების რევოლუციაში. არ როგორც ილია ჭავჭავაძეს არ დაესიძრებოდა არასდროს, რომ 1999 წელს საქართველო იქნებოდა თავისუფალი ქვეყანა, ისე მე არ დამესიძრებოდა, რომ 2010 წელს საქართველოში ქვეყნებოდა ქუჩაში დახოცილი ბიჭები, საქართველოში პატივ აყრილი საზოგადოება, საქართველოში ქვეყნებოდა მოდელირებული ძალადობაზე აწყობილი სისტემა, საქართველოში ქვეყნებოდა აბსოლუტურად უაზრო და არაფრის მთქმელი პარლამენტი, საქართველოში ქვეყნებოდა ისეთი სისტემა, რომლის აი თავარი ამოცანა რა არის? ჟვანია იქნებოდა მკვდარი, ბადრი პატარკაციშვილი იქნებოდა მკვდარი, დამარცხებას, ესე იგი დაუძახებდით გამარჯვებას როგორც ომში, ასევე არჩევნებში და საზოგადოების ხელისუფლების თავარი ამოცანა. ესე იგი თქვენ გაგიცრუდათ იმედები? Vizgan gamitsu, me chem tavze imedi ar gamtsruebi, ar chem sazogadoeba da dal khalkze imedi ar gamtsruebia, ert-ert-i rats me maqlda da es zalyan bevri fikris da madloba minda Sozar Subars utkhda da qvela im adamias vis dges estreboda, rats me maqlda es maqlda akhali kartuli idea, akhali akhals tqila vizakh, es aris kartuli idea, romelis aris progressze da sakartvelos titoli mokhlaze da zalyan kargia, es ideebi aris, aris idea, romelis momavalshi namdul kartul წარმატებულ სახელმწიფოს შექმნის. მოდი ყველაზე მთავარი ბატონო ლევან დიდიბოდიში, ყველაზე მთავარი არის ის, როგორ შეიძლება ეს იდეა, რომელიც პატარ-პატარა სხვა იდეებსაც მოიცავს თავისთავში, გახდეს რეალური და გახდეს ჩვენი ცხოვრების ნაწილი. თუმცა ამის შესახებ საუბარს რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ, გადაცემაში რეკლამის დროა. Თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ლევან გაჩეჩილაძე. ბატონო ლევან, გავიმეორებ შეკითხვას. იდეები იდება ძალიან კარგია, მაგრამ როგორ უნდა მოხდეს ამ იდეების რეალიზაცია, მით უმეტეს იმ ხელისუფლების პირობებში, რომელიც როგორც თქვენ ამბობთ, სრულიად საწინააღმდეგო იდეოლოგიას ეწევა? Ჯერ ეს ერთი როგორ უნდა მოხდეს და ჯერ ეს ერთი მინდა ვთქვა, რომ იდეები ვთქვი, რომ მეტნაკლები ხარისხით იყო, ქართული ციდია ძალიან ბევრჯერ იყო, მაგრამ არ იყო ერთხელ იყო და ძალიან დიდი ხარისხი და იმან თავის გამარჯვება პოვა საქართველოს თავისუფლების თვალსაზრისით და დღეს დადგა სწორედ ის დრო, რომ ზუსტად ანალოგიური
მოდი ესე ვთქვათ, შეიქმნა სოფხედველობა, რომელიც